გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვიდეო იქნება იმის შესახებ, თუ როგორ უნდა გამოიკვება სპოცვერი. ადრეს მქონდა ერთი ვიდეო გადაღებული, მაგრამ ახლა უფრო კარგად დაგიხსნით. ზოგადად ერთ თვემდე ბაჭია იკვებება დედის რძით. მე თვითონ დედაც აღარ აჭმევს. და ამის გამო გადადიან ჩვეულებრივ თავისით კვებაზე. ამ თავის კვებაში იგულისხმება გამომშრალი ბალახი აუცილებლად, თუ ბალახს მისცემთ, გამომშრალი უნდა იყოს. თუ არ მისცემთ, მაინც უკეთესი იქნება. მაგ პერიოდში თორე ისე რომ მოიზრდება, შეგიძლიათ მაგალითად მოზარდს ჩვეულებრივ მისცემთ რა. დაახლოებით 2 თვიდან შეგიძლიათ უკვე. აქეთ არის თივა ყოველთვის ყრია აქ და ჩვეულებრივ ესეც ჭამს და აქეთანაც კარგად მიუდგება. ეგეთი პრინციპია აქაც და აქაც. თივა ყოველთვის აქვთ და კიდევ აი ესეთ რაღაცას ვაჭმევ. გაზავებულია ქერი და გრანული. გრანულს მე ვაჭმევ ინვენტისას. შეიძლება ეხა ვიღაცებმა მითხრათ, არ არის კარგია, მაგრამ ჩემი გამოცდილებით სულ ამას ვაჭმევ და არაფერი არასდროს არ მოსვლიოთ. აი ეს გამოიყურება გაზავებული. აქ მგონი არის 20 კილო ქერი და 10 კილო გრანული. დაახლოებით ეგრეა რა. იგი კარგად არის გაზავებული. ჩვეულებრივ ეს საკვებურები არის ახსები. მე დო ამის შესახებაც ვიდეო. მაგრამ ეს ახლა არ შეგიძლია რომ აქ ბევრი ჩაყარო და მე თავისით წაიღოს, იმიტომ რომ აი აქ უნდა რაღაც ისეთი რაც გააჩერებს. ორწუთი დავასტოვებ ვიდეოს და განახილეთ რა დაახლოებით როგორი უნდა იყოს. აი მეგობრებო, ეს არის ჩვეულებრივ ამის ასეთი გადანაჭრელი. შინდანაც განახილეთ მოიცოდეთ. შინდან აი ასეთია. ესო გადაჭრილი. და ეს რო ჩავდოთ შიგნით ასე. უკვე შესაძლებელი გახდება ბევრი ჩაყრა. განახილეთ ახლავე. აი როგორც ხედავთ. ბევრი აქ და აქეთ იგივე რაოდენობა. ეს რო შეჭამს კიდე ჩაემატება. ესეთი პრინციპი კაი არის მომწონს. ხშირად არ დასჭირდება შეცვლა, არც გადმოყრის წესით. და ეგეთი აქეთაც არის გაკეთებული და ამებზეც ვაპირებთ დამაგრებას. მოკლედ ძალიან კარგი საკვებურებია რა. მოკლედ როგორც გითხარით, ინვენტის გრანულს ვაჭმევ. ზოგი იძახის ნუტრიმაქს ჯობიაო, მაგაში ვერ გეტყვით, ვერ გაგცემთ პასუხს. ჯობია თუ არა ნუტრიმაქსი, მაგრამ ეს თუ ინვენტს ხმარობ და არანაირი პრობლემა არ შეხვდა. მოკლედ როგორც გითხარით, 10 კილო არის ქერი, 5 კილო უნდა იყოს გრანული. 20 კილო არის ქერი, 10 კილო უნდა იყოს გრანული. ჩვეულებრივ როგორც ხედავთ, კარგად არის შეზავებული. ქერის კარგი რაოდენობით არის ახლა ამაში და გრანულიც რა. აგერ როგორც ხედავთ ამ მოღებაზე ნორმალურად მოყვება რა. არც ისე მეტია ქერი და არც ძალიან ცოტა არ არის გრანული. კარგით, ამ მეგობრებო დაგემშვიდობებით. გამოიწერით არხი. დაალაიქეთ ვიდეო და დააკომენტარეთ რომელი გრანული მოგწონთ. ინვენტი ჯობია თუ ნუტრიმაქსი, ზოგი საერთოდ თავისით აკეთებს და მაგას მივესალმები ნამდვილად.
რომ როცა იცი რომ რითი შედგება და როგორია, რა თქმა უნდა, ეგრე ჯობია რა, შენი გაკეთებული სულ სხვა. ბოლო დროს ნუტრიმაქსი გავიგერო, გრანულს რო ვყიდულობთო, მეშოქში ქვემოთ მტვერიაო და მტვერი მოყვება ბევრიო. მტვერი ახლა სულ ექნება, მაგრამ ბევრი არ უნდა იყოს რა. ბევრი თუ არის, ცუდია და მაგიტო ეხლა ბოლო პერიოდში ნუტრიმაქსზე აღარ არიან. რა თქმა უნდა არიან ვიღაცები, მაგრამ ინვეთ ჯობია ჩემი აზრით და ინვეთზე გადმოვიდა კიდე ბევრი. ხო და მოკლედ დაგემშვიდობებით მეგობრებო. გამოიწერეთ არხი და გავიწყდეთ, ნუ დაგეზარებათ. დაალაიქეთ და დააკომენტარეთ ის რომელი გრანული გაქვთ. ინვეთი ჯობია თუ ნუტრიმაქსი. მაინტერესებს თქვენი აზრიც და დააკომენტარეთ. კარგით, ნახვამდის.